ჩვენს მაყურებელს რო გავაზიარო, როგორ ქმნი მუსიკას. ესე იგი, ასეთი დრამი ავაწყვეთ. მერე ფანდურით, ჩემი მიერ დამზადებული ფანდურით. ეს არის მამუკას გაკეთებული ფანდური, მეგობრებო. ანუ ხო ხვდებით, რამდენად საინტერესო კონტენტი შეგვიძლია შემოგთავაზოთ. თქვენ უბრალოდ კომენტარებში დაგვიწერეთ რა გაინტერესებთ. ამ ფანდურით ჩავწერე შემდეგ ნაწარმოების რაღაცა ჩემებული გადაკეთებული ვერსია. არის ძალიან ბევრი ვიწვალე ამ ბასისთვის. მოდი ახლა მოვისმინოთ ეს ყველაფერი ერთიანობაში. კარგი ვიდეო გადავიღოთ, კლიპი, რამე. ხო და და ავტვირთოთ ჩვენს YouTube-ზე. და ელოდეთ მეგობრებო და არ დაგაგრძელდეთ არხის გამოწერა. კომენტარებში დაგვიწერეთ, გაინტერესებთ თუ არა. აი ეს მიმდინარეობა ჩვენი კონტენტის. აბა შეხვედრამდე.